ვატიკანში წმინდა პეტრეს ბაზილიკა ღამის საათებში ღიაა, რათა ათასობით მორწმუნეს შესაძლებლობა ჰქონდეს პაპ ფრანცისკეს პატივი მიაგოს. რომის პაპი ფრანცისკე ბაზილიკაში 4 შაბათს დილით დაასვენეს, სადაც მსურველებს 3 დღის განმავლობაში შეუძლიათ მივიდნენ და მის ხსოვნას პატივი მიაგონ. მთელი დღის განმავლობაში ბაზილიკის წინ წმინდა პეტრეს მოედანზე ათასობით მორწმუნე იდგა რიგში. ამ მიზეზით გადაწყდა, რომ ბაზილიკა ღამითაც ღია ყოფილიყო. უკვე 2 საათია აქ ვარ და ჯერაც კი არ შევსულვართ, თუმცა არ მაინტერესებს დაავადება რამდენი ხნით მომიწევს. მე პაპ ფრანცისკეს ძალიან დიდ პატივს ვცემდი. როდესაც ის მექსიკაში ვნახე, ეს საოცარი გამოცდილება იყო. ამას არასდროს დავივიწყებ. ის დიდებული ადამიანი იყო, ამიტომ რიგში დგომა პრობლემა არ არის. ის ჩემი ეპოქის პაპია. მართალია ჩემს ბავშვობაში რომის პაპი იოანე პავლე მეორე იყო, თუმცა როცა გავიზარდე პაპი ფრანცისკე იყო. ის ჩემი საყვარელი პაპია. ბაზილიკაში შესვლა და საყვარელ პაპთან გამომშვიდობება ათასობით მორწმუნემ უკვე შეძლო. ბაზილიკაში შესვლა ძალიან ემოციური იყო. ვფიქრობ, ის იყო ლიდერი, რომელსაც ხალხი ნამდვილად უყვარდა. მას სურდა სიყვარული და თანაგრძნობა გაევრცელებინა. იქ შესვლისას ისეთი სიჩუმეს უფევდა, იგრძნობოდა თუ ხალხს რამდენად უყვარდა ის. ძალიან ემოციური იყო. ცოტა გული მეტკინა, რომ ის აქ ასეთი დავინახე. თუმცა ამავდროულად დამამშვიდებელი გრძნობა დამეუფლა. ეს შინაგან სიმშვიდეს გაძლევს. კარგი იყო, ემოციური. ვატიკანში სახალხო გლოვა 25 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება. შემდგომ კი პაპ ფრანცისკეს 26 აპრილს შაბათს დაკრძალავენ.